მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. არ დაიდარდო სტუდიიდან ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Და მადლობა დღევანდელ ჩვენ სტუმარს მოგზანებისთვის არ დაიდარდო სტუდიაში. კომპოზიტორი, ყველასათვის აყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ბატონი ნუგზარ ერგემლიძე გვესტუმრა. დღეს საღამშვიდობის, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. მოგესალმებით. საღამშვიდობის ყველა ჩვენს მენელს. როგორ გძანდებით ბატონ ნუგზარ და ასევე დღეს სიმღერის პრემიერაც გველოდება, რომელსაც დავაპრემიერებთ ნუ ექსკლუზივის სახით, როგორც ყოველთვის ჩვენს ეთერში, ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე და თქვენს გულშემატკივრებს თავისთავად გავახარებთ აი ამ სიახლით. დიახ. როგორ ხართ თქვენ? რა ვიცი, ზაფხულია, ცხელა, ცხელა. ცხელა კი ნამდვილად. Ну, дацха, როგორც იქნა, იმიტომ რომ რაღაცა საკუთეთ გრილი ზაფხული იყო თავიდან და ეხა უკვე ბოლო პერიოდში ვიგრძენით, რომ რეალურად დადგა ზაფხული და მე სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ საომავლო გეგმებზე, მადლობა მობზანებისთვის, მადლობა იმ საინტერესო სატელეფონო ჩართვისთვის, რომელიც შედგა ჩემს პირდაპირ ეთერში. Რომელიც ძალიან რთულია, ძალიან მიჭირს მე ამ თემაზე საუბარი. მამუკაუნაშვილის გარდაცვალებაზე ვსაუბრობ. Და ერთგვარი გახსენება იქნება დღეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში ერთ-ერთი მეგობარი თქვენ მზანდებოდით მისი და ის სიმღერა, რომელსაც მამუკა თავის ყოფილ მეუღლესთან ერთად ასრულებს, ჰიტია მის რეპერტუარში, ერთ-ერთი გამორჩეული სიმღერა, რომელიც ყოველთვის იყო წლების განმავლობაში. მე როგორც ვიცი, როცა ჩაიწერა ეს სიმღერა 20-ულშიც კი იყო წარმოდგენილი და შემიძლია თამამად აღვნიშნო ისიც, რომ არ დაიდარდოს ეთერში გაჟღერების თანავე დღემდე არის საკუთრივ აქტუალური სმენადი მოთხოვნად. Да, ам темазе რომ ვისაუბროთ, რომ გავიხსენოთ მამუკასთან მეგობრობა, თქვენი ურთიერთობა. Ам სიმღერის შექმნის იდეაზე მოკლედ მამუკა და ირინა მოვიდნენ ჩემთან ფილარმონიაში, ზედა სართულზე იყო ანგი ხმალაძის სტუდია. და მჭირდებოდა ბეკები. დიახ. მისამღერებში. ხო და იქ რო ვიმღერეთ, იქვე ფორტეპიანო იყო. და ეს სიმღერა მე უკვე შექმნილი მქონდა. და რამე დაგვიწერეო რა ჩვენც. მე დაუკარი ეს ალექსანდრეს ბაღი. ძალიან მოეწონა თვითონ ბოძებნეს ეს არანჟირების ავტორი. ქუთაისელი ბიჭები იყვნენ. ერთი კვედეტაძე იყო სხვათა შორის, ერთი ლომაძე. დიახ. ის ყველა მეცით მოსკოვში რო მუშაობს. ანუ გიგა კვედეტაძეა საუბარი, დიახ. მეორე სახელი არ მახსოვს, ლომაძე აღარ არის ისიც. გარდაიცვალა, მათ გააკეთეს ეს არანჟირება. და რადიო ორში დატრიალდა. მაშინ არ ვიცი, თქვენი რადიო უკვე იყო? არ დაიდარდო ეს რომელ წლებზია საუბარი? 2000-ში ამგო. 2004-ში გაიხსნა, არ დაიდარდო. 2001 ან 2-ა. და რადიო 2 ერქვა მაშინ და ქართული რადიო იქ და გაჟღერდა და ტელევიზიით გაუშვა ბორის ციფურიამ. დიახ. მაღალი და დაბალი კასტები რო იყო თუ გაცოდ. და ტელევიზიიდან უკვე საკმაოდ დიდი გამოხმაურება პოვა ამ სიმღერამ. ჯერ დაარქვეს რაღაც გამოძახილები იყო პირველი სიყვარული და მე მოხსენე და ალექსანდრეს ბაღი. ალექსანდრეს ბაღი არის კი ბატონო, ამ სიმღერის სახელწოდება ჩვენს ბაზაში სწორედ ასე არის წარმოდგენილი. აი ასე მამუკას მე კიდე მანამდე ვიცნობდი ირასთან ერთად, იმიტომ რომ ხშირად ვიკრიბებოდით, ის იყო გენო ონაშვილის ვაჟი. გენო ონაშვილი იმით არის ცნობილი, რომ რეროში მღერო და კარგი მსახიობი იყო. აი მამამისი, ანუ გენო ასრულებს ესლიად სუდაფაი ჯოშნალიებო. ესეც სახასიათო მომღერალ მსახიობი იყო. იუმორით ახსავს და იმას გავდა მამუკა. მამუკამ ბოლოს ხატრობაც დაიწყო. კი, ბოლოს ხატრობა დაიწყო. საკუთრივ კარგი თამადა იყო, კარგი წამყვანი იყო, კარგი მომღერალი იყო და რეალურად ცხოვრებაში თუ იყო ესეთი მხიარული?
ანუ სულ ძალიან ბევრი მეგობარი იხსენებს რომ ეძინა მაგალითად მაშინ არ ვიცი რა შვებოდა და ანუ სიზმრებში ძალიან ბევრი მეგობარმა მისი გარდაცვალების შემდეგ აღნიშნა რომ არც თუ ისე მხიარული ცხოვრება ჰქონდა და ძალიან ბევრს და ბევრ დარც დაატარებდა გული თუმცა ამ ყველაფერს არ იმჩნევდა როცა იგივე სცენაზე უწევდა რა თქმა უნდა ეხა არტისტი ადამიანი სცენაზე ვერ იქნება სევდიანი მაგრამ თქვენ როგორი გახსოვთ აი პირად ურთიერთობებში სევდიანიც ვახსოვს მაგალითად არ არის დიდი დრო გასული რაღაცნაირად უთხარი რა რაღდგინდა ბიჭო ეს ოჯახი და ცოლი მე ესე უთხარი როგორ არა მინდა სევდიანად ვიტყვი ანუ ამაზე ფიქრობდა რომ მარტო არ უნდა და ყოფილი თუმცა მე ვიგულისხმე რომ მეგობარი ქალი გეყოლება და სერიოზული ურთიერთობა რაღდგინდა მეთქი მან კიდე ესე მეპასუხა ქონდა რა თქმა უნდა დარდები ამ წონის გამო უჭერდა გადაადგილება და იგივე სცენაზე კი და მას არაფერი კვების გამო არ ქონია ესა 25 წლის ასაკში მე მაქვს ნანახი მისი დროინდელი ფოტო რაღაცა ბოქსერიც იყო მოკრივი ანუ და ძალიან გამხდარი და ტანადი იყო მე რაღაცის გამო ჩაწვა ლოგინში ორი თვით და ამან დაუნგრია მთლიანად ნივთიერებათა ცვლის სისტემა. რაღაც გამოიწვია ეს წონაში მატება. მატება ხო. და თუნდაც დიეტით ეს ყველაფერი ვერ მოგვარდებოდა. დიეტით ვერ მოგვარდა, იმიტომ რომ ეს დიეტა. ალბათ განიცდიდა კიდე სამ ყველაფერს თავისთავად რთულია ნამდვილად და შემდეგ უკვე ბოლოს დაიწყო ხატვა. ხო. და ნიჭიერ მხატვარია სხვათა შორის. კარგი. რო ეცოცხლა ალბათ და რა ხაჩა. გამოფენაც კი გამართა. კი. მე მაჩვენა პირველად მას ვესტუბრე და მოდი ნახა ჩემი ნახატები ეს ერთი 10 წლის წინ მოხდა. დია. ხო და ძალიან მომეწონა და ხო რა ისე ხათრისთვის ხوار მაქეთ. არა მე ვთქვი რა შეგისწორებდი მეთქი რამეს. ისე რა ძდილობიანად. დია. მაგრამ რასაც აკეთებ მეთქი უმაღლესი ესთეტიკური დონეა. რაღაც ყვავილებს ხატავდა, რა ჩვეულებრივი. კი, საოცარი სურათებია შემდეგ უკვე დაიდო ინტერნეტ სივრცეში. და თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ ბოლოს ზარი მასთან იყო წინა დღეს გარდაცვალებამდე. ჩამოვიდა ჩვენი საერთო მეგობარი და ერთი მამუკას მალაპარაკე. ეთქობა ტელეფონი დაავიწყდა, რქონდა. ხშირად ცვლიან ტელეფონებს და მიყვება ხოლმე ძველი ნომრები. დია. ხო და დავალაპარაკე და რაღაცები მოეფერა ძალიან მოკლედ და ამანაც იქედან მამუკამ. მერე მე ავიღე ყურმელი და ბიჭო მე ვთქარ ეხა ბინას რო გაჩუქებს წილში ვარ მეთქი. ხო აივანი შენი იყოს. აივანი შენია, კი ეს მახსოვს. ხო ეს წარმოუდგენელი იყო ახლა ჩემთვის ეგ. ალბათ თვითონაც ვერ მიხვდა იმ მომენტში რა მოხდა. არა ეს ისეთი ბედის წერული კატასტროფა იყო რომ აი მაინდამაინც გვერდით დაჯდა. გვერდით რო იჯდა, რო გადატრიალდა მანქანა პირველი ის მოყვა. და ალბათ ჯანმრთელობის პრობლემების გამოც უფრო მეტად გაუჭირდა ის რომ დაეძლია ეს ოპერაცია და გადარჩენილიყო. ეს ჩანს მინდა დაუთმოთ თქვენს ახალ სიმღერას. მოასწარე უკვე მოვისმინე და არის საოცრად ცხოვრებისეული ტექსტი. რომელიც ძალიან უხდება დღევანდელ ცხოვრებას და არა მარტო დღევანდელ ცხოვრებას. ეს არის ჩვენი ცხოვრება, რაც აქ არის წარმოდგენილი და რომ მოგვიყვეთ აი ამ სიმღერის ისტორიაზე, როდის შეიქმნა, რატომ შეიქმნა. ხო. ეს სიმღერა თავის არანჟირება გამიკეთა ზურაბ კობეშავიძემ, თუ არ დამავიწყდეს, ისე ვიტყვი. და ჩემთან ერთად ღერის ვიტყვი. და ქალაქურად მინდოდა, იმიტომ რომ ქალაქურ სიმღერაში არის საშუალება, რომ რაღაცა ისეთი შეიტანო, რაც ვთქვათ, სხვანაირ ეგრეთ წოდებულ სვეცკის სიმღერაში. არ ხვდება. აქ თვითონ დარდიმანდი კაცის ცხოვრებაზეა, შეიძლება დავაკავშიროთ იმასაც, რომ მართლაც ზოგი ამბობს, ცხოვრება ცირკიაო. ხო, და მე ვფიქრობ, რომ კინოა. კინო. ყველა ვართ ამ კინოში მონაწილეები. მსახიობები. მსახიობები, ხო და უყურებთ ჩვენ როლს, როგორ ვითარდება.
სხვის როლებსაც ხათაშორის შეიძლება რეჟისორებიც ვიყოთ გარკვეულწილად. კინოა მოკლედ. რამდენად ახალია ეს სიმღერა, როდის დაიწყო? ეს მე ვიბღერე შარშან ლაშარამიშვილის შოუში მხოლოდ გიტარაზე. ლაივ შესრულება იყო, ანუ ცოცხალი შესრულება იყო, მაგრამ ეს სიმღერა უკვე აუდიო ვერსია, სტუდიური ვერსია დაპრემიერდება. კი ბატონო, ჩვენს გადაცემაში და საომავლო გეგმებზე ორი ოდე სიტყვითაც, ეს აფხული აპირებ თუ არა დაისვენეთ უკვე თუ აპირებ სადმე წასვლას? მე მივდივარ ახლა ერთი ქალაქგარეთა რესტორანია ერგე. დიახ. და შემომთავაზებს, რომ იქ ვიმღერო. ერგემლიძე რო არ, ერგე. თქვენი ხომ არ არის? არა, ჩემი არა. ანუ ერთი საღამო, თქვენი შემოქმედებითი საღამო თუ უნდა თუ როცა არის რაღაცა ასე ვთქვათ კორპორატივი ისა დამეძახები. ეხლა რა სწორია ამ კოვიდს დავემშვიდობეთ და მე მგონი უფრო ხელოვან ადამიანებს ექნებათ საშუალება იმისა, რომ თავისი პროფესიით. ხო, რა ვიცი, ამინდებიც თუ იქნა. ამინდები ჯერჯერობით იქნება. კარგია. ესე იგი თქვენი მოსმენა შესაძლებელი იქნება ერგეში. ერგე, ეს არის ხელვაჩაურსო გაცხდები, მარცხნივ ჩასახვევია. წერია იქ. ანუ სტაბილურ მუშაობაზე არის საუბარი. ეს არის რა. კერძები როგორია? ფეშენ დინარის პირას. იქ ბევრია ეგეთი. ხო, რა ვიცი, აბა ნახავთ კერძებიც კარგია. ძალიან კარგი. მე მანამდე სამჯერ ვარ მან დავყოფი. დიახ, საქეი ფოთა. ბიჭები მღეროდნენ, მერაბსეფაშვილის საღამო იყო. და კიდე არ მახსოვს, მან მღეროდნენ უკრაინელი ცოლქმარი, უფრო სწორად უკრაინის მოქალაქე, ერთი ქართველი, მეორე დავით გერგედავა და მისი მეუღლე, რომელიც იყო დავითს თეატრალური აქ დამთავრებული თბილისში. მერე გალიდან დევნილი აღმოჩნდა, წავიდა მოსკოვში, მერე დაოჯახთან კიეველ ქალზე წავიდა კიევში და იქედანაც ტოლმილად იქცა და ეხა საფრანგეთში ცხოვრობს. აჰა. ხო, და შეიძლება ფრანგი გახდეს. საინტერესო ბიოგრაფია და ისტორია. სადავსასაც აიყვანო რა. ის მღეროდა მანამდე, ერთხელ სამჯერ ვარ ნამყოფი მოგდე, ერთი ორი სიმღერა მეც მომღერა. კარგი სიტუაცია ესე იგი. კარგი გარემოა, გემრიელი კერძებია და რა თქმა უნდა თქვენი სიმღერები იქნება. მანამდე ჩავატარე ეს პატარა ლამაზი დარბაზია რესტორანი მეფაიტო. დიახ. და იქ ჩავატარეთ, ჩემთან ერთად გამოდიოდა ზურაბ ცისკარიძე, რომელიც არის ამერიკის მოქალაქე და მღეროდა ივერიაში. და მანაც შეასრულა 4-5 სიმღერა ძალიან ისეთი მელოდიური ამერიკული ჯაზის სტილში. ბატონ ნუგზარ, თქვენ ძალიან ბევრი კარგი სიმღერა გაქვთ, რომელიც ვიცით, გვიყვარს. და ხომ არის გეგმება ის ამომავლოდ იგივე ახალი ვერსიების მოსმენა ამ სიმღერების? ხო, რა ვიცი, არის ეგეთი იდეა და ერთხელ ჩავწერე მე. დიახ. ვიდეო ისიც მაქვს, მაგრამ მინდა გითხრა, რომ ბევრ მარ გაამართლა. ანუ ახალ ვერსიებს გულისხმობ, ხო? ახალ ვერსიები ისეთი პოპულარული არ გახდა, მაგრამ ზოგი გახდა. ზოგი კი, გეთახმებით. აი მაგალითად ბათუმომზეო მაუკა. კი, გეთახმებით. სხვა რითმი იყოს. და ბევრი სხვა სიმღერა კიდევ. ხო, ბევრი სხვა. შემოქმედებითი ესეთ გრანდიოზული საღამო თუ არის დაგეგმილი? როგორ არა, მაგრამ გრანდიოზული ფული უნდა. ბევრი ფულები უნდა ნამდვილად. ფილარმონიაში. Ну, იქნებ სპონსორი გამოიძებნოს ახლა, როცა თქვენნაირ კომპოზიტორზეა საუბარი, მე მგონი არ უნდა მოხდეს აქ რაღაცა. Ну, ახლა. მე მინდა წარმატებები, მე პირადად ძალიან გამიხარდება, თუკი აი ერთად წარმოდგენილი იქნება. შეიძლება ნამდვილად შეიძლება. მითუმეტეს ახლა უკვე ის მსგავსი პრობლემები აღარ არის, ის რაღაცა გარკვეული რეგულაციები, რომლის ფონზეც გვიწევდა ადამიანებს ცხოვრება და თქვენ იმდენად ყველა ჰიტი გაქვთ, რომ ეს ყველაფერი ერთად იქნება წარმოდგენილი, ძალიან საინტერესო იქნება. კაკო, ისეთ საშინელია. 3 საათი გამომივიდა 2009-ში. დიახ. და 3 საათი ხალხმა ვერ გაუძლო. ანუ რა, მოსაბეზრებელი სამი საათი. სიმღერებზე ნახევარი დარბაზიც არიჯდა, ანუ ალბათ 3 საათი მარცხნივ ბევრია, კი. ალბათ 25 სიმღერა ეგეც ბევრია. მე აქვე აღნიშნე წამყვანობაზე, რამდენად გენატრებათ ტელევიზია,
გაქვთ თუ არა სურვილი რაიმე სიახლის სახით წარსდგეთ თქვენი მაყურებლის წინაშე? გულწრფელობა მე მახსოვს 10-ული, 3-დე, ხო? ესეთი სახელწოდების გადაცემა. მე 7-ცა. ხო. მახსოვს, ძალიან პოპულარული იყო იმ პერიოდში და ტელევიზიამ და ზოგადად რადიომ ისეთი სიყვარული იცის, რომ ხო, რაც უნდა წლები გავიდოს, მე ვფიქრობ, მაინც თითოეულ ადამიანს, ვისაც ჰქონდა ამ სფეროს და შეხება, მაინც ენატრება და უნდა, და სწორედ ამიტომაც გამიჩნდა ეს კითხვა. ეხაც გავაკეთე შარშელ ბათუმი TV არის ესეთი, მხოლოდ იმაზეა მაგთიზე და სილქრენზე. რამდენიმე გადაცემა გავაკეთე, მაგრამ იქაც აი თანხების პრობლემა არის. Ну, ყველაფერი მაინც დადის. ბიუჯეტიანი ტელევიზიები არ მეძახიან. ძირითადად მაინც ყველაფერი დადის ფინანსებზე. დადის, იმიტომ რომ ვინც მუშაობს ხელფასი ხომ. კი, აბა რა, აკეთე ახალი. რამდენი გადაცემა უნდა ჩაგიწერო? ჩვენს უკან ოჯახებია და რამდენი გადაცემა უნდა ჩაგიწერო ხათრით. მე რა შენ თვითონ გცხენია და ბატონო ნუგზარ, მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. ახალი სიმღერების მხრივ როგორ შეაფასებდით დღევანდელ სიტუაციას საქართველოში? ამდენად იწერება ჰიტები, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, როცა ჩემთან მომღერლები მოდიან, ხელოვანი ადამიანები აღნიშნავენ, ყველა ძირითად რიმეიქებით მოდის, აი ძველი სიმღერებით. ალბათ სოფლიო თემაც არის ეს, იმიტომ რომ სოფლიო მასშტაბით ხდება მაინც ძველის გადამღერება ახლებურად. და თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა და იწერება თუ არა ის ჰიტები, რაც ადრე იწერებოდა ჩვენთან, თუნდაც აი თქვენს პერიოდში, ვია 75-ის პერიოდში და ასე შემდეგ. აი წლები რო გავიხსენოთ და შევადაროთ უბრალოდ სიტუაცია. საინტერესო შეკითხვა. მე საერთოდ ესეთი წარმოდგენა მაქვს, რომ როგორ ზღვა ტალღები, პირველი, მეორე, მესამე, მერე, მეცხრე ტალღაო ყველაზე მეტიაო, ხო? ძლიერიაო. ცხოვრებაშიც ასეთი ციკლებია და გონი მუსიკაშიც მასია. ეხა ცოტა მიძინებული პერიოდია. ძალიან კარგი ხო, პერიოდები არის. მე ცოტა მიძინებულია, მე გამოცოცხლდება. მე რეტრო მოდის. დია. სხვათაშორის 75-მა რეტროთი გაიწა თავი. დია. როცა რამდენიმე ძველი სიმღერა აღადგინეს სცენაზე და ძალიან ესე იგი სამი თაობა დადიოდა. დია. შვილიშვილები, ბებიები და მათი შვილები კიდე ბებიების. დია. აი ესეთი დრო იყო. მე ახლა როგორ აიცით, გამარტივდა სიმღერის ჩაწერა. ხო გამიგე? მაშინ უფრო ლაივ შესრულება იყო, მე როგორც ვიცი ტელევიზიაშიც კი, ანუ იქა. ტელევიზიაში ჩანაწერები იყო, მაგრამ ლაივ კონცერტებიც ხო იყო. მოდიოდა სპეციალური ტექნიკა და იწერდა ლაივად. მე ისე თქვა მინდა, იცი, ჯგუფები რომ მუშაობდნენ, ან სოლისტი ორკესტრთან ერთად ღეროდა, გამიგე? ან იმ ორკესტრთან, ან რეროსთან, ან ტელევიზიის, ან მუნიციპალიტეტის. არადა ჯგუფები იყო. ჯგუფს ხელმძღვანელი ყავდა, რაღაცა კონტროლი სულ მიდიოდა და ძჯელობა რა ვიმღეროთ, რა იქნება კარგი, არანჟირება საკეთება. ეხლა გეუბნება ერთი არანჟმენი, რომ აი ესე იქნება კარგი და მომღერალიც იწერს და მე რადიოში უშვებენ და ის ცოტა ის ფაზა აკლია, გამიგე? დია. თუმცა მეორე ძალიან კარგად ახერხებს. კი, გეთახმები. ამ ძველი სიმღერების ახლებურ ჟღერადობაში. მაგრამ აი ეს დეფიციტია მაინც სიახლეების. ო, და ალბათ სწორედ იმიტომაც რომ დეფიციტია, ცდილობ რომ ძველი გადაამღერონ, იმიტომ რომ იმ ძველს უფრო აიტაცებს ადამიანი, იმიტომ რომ ის აქვს და ახსოვს. კი ბატონო, დიახ, და აი ახალი რაღაცნაირად ცოტა უჭირს მასას და იმედი მაქვს შეიძლება ეს სიტუაცია და აი ძველი პერიოდი დაბრუნდება და ნამდვილად კარგი იქნება, თუ კი სიახლეები იქნება წარმოდგენილი. იმიტომ რომ აი თქვენი სიმღერები ძირითადად ყველა არის ჰიტი და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს მე სტუმრად და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ აი მძიმე პერიოდში, როცა ბატონი მამუკა ონაშვილი გარდაიცვალა, შეძელით, ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში და ის, რომ დღეს ასე თუ ისე მოახერხეთ, რთული იყო, მაგრამ მოახერხეთ და გავიხსენეთ მასთან მეგობრობა და ურთიერთობა. ძალიან დიდ პატივს გცემთ და სიახლეები რამდენად იქნება
ახალი სიმღერები მე მინდა გითხრა რომ სულ მუშაობ რომ გავიმოძებ ჯერ ვიწებ დაკურას და რა ვიცი ახლა მაქვს რამდენიმე სიმღერის მონახაზი ერთხელ თურმე იმან უთხრა ჯონ ლენონმა უთხრა ჯორჯ ჰარისონს სიმღერას რომ დაიწყებო აი იმ შემართებით თუ დაამთავრეო იქვე დიახ აი ეს არის კარგიო და გადადებული საქმეო კი ბატონო ისე მიდისო ეთყობა კიდეც მე მგონი სიმღერა მაგრამ მე მაქვს ძალიან კარგი მისამღერე ხა მზად მაქვს მაგრამ დიახ წინა ნაწილი თემა ანუ არ არის წე როგორ იცი მე მიყვარს თუ კიდე რაღაცას გავს მაგალითად უცხოურ სიტყვებს მაგალითად ესეც მისამღერია ბევრი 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 რა დამალ ვიცხდა და ბევრი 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 რა ისევ მახსოვს მაგრამ ხოდა წინა ნაწილი მინდა რომ კარგი იყოს მე დარწმუნებული ვარ რომ შემდეგში მოგძანდები ჩვენთან აი წინა ნაწილი საოცრება დაიწერება და შემდეგ აი სწორედ ამ სიმღერით მოხვალ ჩვენთან პრემიერით ექსკლუზიური პრემიერით დიდი მადლობა და გავაჟღეროთ სიმღერა ამღამეს მაქვს ახალი სიმღერა ეგ დავაპრემიერეთ ჩვენ ხო მაგრამ ეს არის იმედა ახალი ვერსია გაქვთ ეს ხო ეს არის ფილმიდან სადაც რეჟისორმა გიორგი ლიფონავამ უნიჭერესვა კაცმა თქვა რომ აქო არ მინდა დიდი არანჟირებაო იმიტომ რომ სპონტანურად ყვება ჯგუფი ხოდა ეხა იქ სიმები რომ დაგვედო და რაღაცები არ გამოვიდოდაო თუმცა მე გული მწყდება ეხა იმ ვიდეოს მინდა დავადო ეს ახალი ანუ ახალი ეს ვერსია ანუ ჩვენთან შეგიძლიათ ფაქტიოდ ის ახალი ვერსია გადმოგზავნოთ და შეიცვლება როცა იმ ბევრი ბევრი რამს მოვიდა ერთად ესე იგი ორივე დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატება დიდი მადლობა ულამაზესი ხარ და უნიჭიერესი მადლობა დიდი მადლობა ვერ რადიოს მადლობა ბატონ გიორგის თქვენს ასევე ბედნიერი დასვენება და ველოდებით გრანდიოზულ შემოქმედებით საღამოს ნუგზარ ერგემლიძე ნამდვილად იმსახურებს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოვისმენთ ახალი სიმღერა ცხოვრება კინოა სიმღერის დასრულებისთანავე გავაგზავნებთ ჩვენს გადაცემას მორიგ სტუმართან ერთად